Ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრები დღეს პარლამენტში ფინანს და მინისტრის მოადგილეს უსმენდნენ. Შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში მიმდინარეობდა. Ოპოზიციის მხრიდან დაინტერესების თემას პენსიები, სოციალური პროგრამები, სოფლის მეურნეობა და გაზრდილი ადმინისტრაციული ხარჯები წარმოადგენდა. დღეს გიგი წერეთელმა გიორგი კაკაურძეს ურთიერთთანამშრომლობას შესთავაზა. Მისი თქმით, ნაციონალური მოძრაობის მიერ შემუშავებულია გეგმა, რომელთაც შესაძლებელია გარკვეული ხარჯები შემცირდეს. Პენსია კი 50 ლარით გაიზარდოს. Აუცილებელია მინიმუმ და ჩვენ შეთავაზება მინიმუმ 50 ლარით გაიზარდოს პენსია. ამას ჭირდება დაახლოებით 400 მილიონ ლარზე მეტი მხოლოდ ასაკის პენსიონერებისთვის და ჩვენ ამავე დროს გეტყვით და შემოგთავაზებ ჩვენ ვარიანტს. ეს არ არის ჰაერზე გასროლის სიტყვა, სად რა უნდა შევამციროთ? Სად უნდა შევამციროთ კომფორტის ფული, სად უნდა შევამციროთ მანქანების შესყიდვის ფული და სხვადასხვა ლამაზი და რბილი ავეჯი, სად უნდა შემცირდეს უაზრო მივლინებები, რომელსაც არაფერი არ მოაქვს, ის უაზრო პროგრამები, რომელიც რაღაცა მართვის კომპონენტებშია ჩადებული და მხოლოდ და მხოლოდ ბიუროკრატიის შენახვას ემსახურება და ძალიან ბევრი ამ ბიუჯეტში ძალიან ბევრი პუნქტია, რომელსაც შეიძლება მოვაკლოთ და მივცეთ იმ ადამიანებს, რომელსაც ძალიან უჭირთ. ვიცით, მე რამდენი წელიწადია, მომავალი წელი, ანუ მე რამდენი წლის ბიუჯეტია ეს ბიუჯეტი, რომელიც ახლა თქვენ წარმოგვიდგინეთ ივანიშვილის ხელისუფლების. ეს არის მეოთხე წელი, ხო ასე? ანუ ბოლო საარჩევნო ციკლი. ეს არის ის წელიწადი, რომლის იქითაც უკვე გვაცადეთ აღარ არსებობს. იმიტომ რომ ყველაზე პოპულარული საქართველოს მოსახლეობაში მთელი ამ წლების განმავლობაში რაც ჩვენ გვესმოდა, იყო ის, რომ აცადეთ ბატონო, თქვენ 9 წელი იყავით. ამას ჯერ 1 წელი არ ყოფილან, მერე 2 წელი არ ყოფილან, მხოლოდ 3 წელი. ეხლა დარჩა მხოლოდ 1 წელიწადი. ან ამ წლის ბიუჯეტში უნდა გამოჩნდეს თქვენი პირობების შესრულება, ან დამთავრდა. თქვენ ამთავრებთ ხელისუფლებას ისე, უბრალოდ ივანიშვილი ამთავრებს ხელისუფლებას ისე, რომ ვერანაირ დაპირებას ვერ ასრულებს. ივანიშვილის მთავრობამ 13000-ით გაზარდა საჯარო სექტორში დაასაქმებულთა რაოდენობა და ლეგენდები დადეს უკვე ნეპოტიზმის და იმის შესახებ, თუ როგორ ხდება ადამიანების სამსახურში აყვანა, რომ ამ სამსახურში აყვანის პროცესს არაფერი საერთო არ აქვს მერიტოკრატიასთან და ცოდნასთან და უნარჩვევებთან. იმ დროს, როცა 2016 წელს სახელმწიფო აპარატის შენახვა გადასახადის გადამხდელებს უჯდებათ 2012 წელთან შედარებით 380 მილიონი ლარით მეტი, აი ამ ყველაფრის ფონზე წარმოდგენილი ბიუჯეტის პროექტი ჩანს, რომ თურმე სახელმწიფო აპარატის ხარჯები, პრემიების და ხელფასების და დანამატების ხარჯები იზრდება 57 მილიონი ლარით. ურთიერთთანამშრომლობაზე უარი არ უთქვამს ფინანს და მინისტრის მოადგილეს, თუმცა იქვე განმარტა, რომ შეუძლებელია 2016 წლის ბიუჯეტში ხარჯების შემცირება მოხდეს, რადგან ბიუჯეტი დეტალურად არის დამუშავებული. პირველ რიგში, ბატონო, წერეთის კითხვაზე, პენსიაზე და ჯანდაცვაზე, ანუ ზოგადად რა ვფიქრობ, კიდევ უნდა გაიზარდოს სოციალური ხარჯები თუ არა 2016 წელს და არის თუ არა სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი. ზოგადად ციფრების კითხვით უბრალოდ, როდესაც იხარჯებოდა სოციალური კუთხით დაახლოებით 1,600 მილიონი, 2016 წლისთვის სოციალური დანახარჯები გათვალისწინებია 3,200 მილიონი ლარის ოდენობით, ანუ დაახლოებით 90%-იანი ზრდა არის ამ კუთხით. დარჩა ეხება თქვენს მოსაზრებას, რომ მოგვაწყვეთ კონკრეტულ ციფრებს, სადაც ისი მოკლება შეიძლება. ნამდვილად სათავო თქვენგან მოვისმინო ეს ციფრები, მოვისმინო არა უბრალოდ სამიჯნო პროცესის განხილვა სწორედ იმ ამას თვალისწინებს, რომ თქვენ უნდა გამომგზავნოთ ოფიციალურად თქვენს პოზიციები, რასაც ფიქრობ და რაც თვლით, რომ ბიუჯეტში შესაძლებელია. ჩვენ განვიხილავთ ამას, პირობას გადავთ, რომ პირადად თქვენი განხილვაში ჩართული და თითოეულ პოზიციაზე ან არგუმენტურებული პასუხი მექნება რატო და რა ხდება, ან შესაძლებლად შევეცდებით თქვენი პოზიციები გავითვალისწინოთ. ეს რამდენად შესაძლებელი იქნება ამ პოზიციების გათვალისწინება, ამაზე თითოეულ პოზიციაზე ნამდვილად მოგახსენებთ. საპარლამენტო უმცირესობამ სხდომაზე ფინანს და მინისტრი მოიწვია, თუმცა ნოდარ ხადური დღეს ქუთაისში არ ჩამოსულა. მის მაგივრად დეპუტატების კითხვებს მინისტრის მოადგილემ უპასუხა.